100,000 რუსია საქართველოში. აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ეს რუსები ხო უკან დაბრუნებას აპირებენ. FSB დარწმუნებული ვარ, ამ რუსებში აქ მუშაობს. იმიტომ კი არა ამ რუსებს ეს უნდათ. უბრალოდ ეუბნებიან, რომ აი ძმაო, აი შენ დავალება, ეს უნდა გააკეთო რა. არ გააკეთებ, შენ იქ ვეღარ დაბრუნდები რუსეთში, ჩამოხვალ დაგიჭერ რა, როგორც იმას დეზერტირს. ამიტომ შენ თუ პერსპექტივაში გინდა რუსეთში დაბრუნება, აი ესე ნებისმიერი რუსი არის ჩათვალეთ პოტენციურად დავერბოვკებული მტვრული სახელმწიფოს მხრიდან. ჩვენ ეხლა ესენი მოგწონს აქ რო ზიან, აი რა კაფეში ზიან, რა ფულს იხდიან. მოგწონს, მაგრამ ესენი ყველა არიან პოტენციური FSB-ს აგენტები. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ისინი ყველა ისე, მაგრამ თუ დაჭირდა FSB-ს, ნებისმიერ მათგანს დაავერბოვკებს. მივა და ეტყვის, ეხლა შენ წახვალ ძმაო, ეგერ იქა, ამას გააკეთებ, არ გააკეთებ, რუსეთში ვეღარ დაბრუნდები რა. და ეხლა ის ხო სამშობლოში უნდა ხო დაბრუნება, იმის სამშობლო ის არის რა. ხო და მოაწერს ხელს, ნებისმიერი მოაწერს. ამიტომ არის პოტენციური საფრთხე, იმიტომ კი არა რომ ესენი ყველა ეხლა პუტინისტები არიან. იმიტომ რომ მოწყვლადები არიან რა. ამაშია საქმე.